ამიტომ ინფორმაციით კიდევ თქვა რომ დონი არაბიძე ეუკრება რომ მოყვება ყველაფერს სოციალურ საცხოვრისზე, იმიტომ რომ მის სამსახური. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარემ გუთაისის საკრებულოში გიგა შუშანიამ ბრიფინგი გამართა. მან მედიასთან გუთაისის მერიის საბინაო სამსახურის შიდა აუდიტორული შემოწმების ანგარიშზე ისაუბრა. დასკვნის მიხედვით სამსახური 2017-2019 წლებში კორუფციაში და აღებ მიმცემობაში იყო ჩართული. თუმცა რეაგირება არის ნული. იმის მაგივრად რომ გუთაისის ახლანდელ მერ სამსახურის უფროსი განთავისუფლებინა პირიქით საკრებულოს თხოვს ეს დასკვნა დადებითად შეაფასოს აღნიშნა შუშანიამ. ხახალიაშვილი საკუთარი თავის გადარჩენას ცდილობს, რადგან თანხების ფლანგვა გუთაისის მერის ბიუჯეტიდან მაშინ მიმდინარეობდა, როცა გუთაისის ახლანდელი მერი იოსებ ხახალიაშვილი გუბერნატორის მოადგილე იყო და მაკონტროლებლის ფუნქცია უნდა შეესრულებინა. თანხები, რომლებიც ქუთაისელთა კეთილდღეობას უნდა მოხმარებოდა, საარჩევნო ყულაბაში მიდიოდა, განაცხადა მან. პანჭატურჯი 10000 ლარია გადახდილი და 24 კვადრატიანში 5000 ლარი. აქ წერია, რომ საერთოდ მაგალითად 100-იანს 127-ში საერთოდ არ დგას ეს საბავშვო ატრაქციონები და ნაწილში სადაც დგას საერთოდ აკლია, ის ჩამონათვალი არ არის სრულყოფილად დაწოლებული. იგივე ლიფტებთან დაკავშირებით ამბობენ, რომ არის რომ უხარისხოთ არის ლიფტები შეკეთებული და მაგალითად თუ ლამინირებული იატაკი უნდა იყოს, უბრალო ლინოლეუმია გადაგებული და ასე შემდეგ. იგივე სპორტული მოედნები მაგალითად წერეთლის უკანა სახანძროს უკანა მხარეს ორჯერ არის გაკეთებული. ასევე რაც მთავარია, შერჩევითი დამოკიდებულება შემსრულებელი კომპანიების მიმართ მიძღვნილია თავიდან ბოლომდე აი ამ დარღვევებზე, კორუფციაზე. რაც მთავარია, ქალაქ ექვსი თვე მალავდნენ აი ამ დასკვნას და დღეს ქალაქ ქუთაისის მერმა ნაცვლად იმისარა, ეს ჯონი არაბიძე, ადამიანი, რომელიც არაჯერ უნდა დასრულებდა თავისივე დასკვნით ხელმძღვანელის მოვალეობას და კორუფციაში იყო ჩართული, გაეთავისუფლებინა სამსახურიდან და გაეგზავნა ეს დასკვნა პროკურატურაში ან სამართალდამცა ორგანოებში, ქუთაის საკრებულოს მიწერა, რომ დადებითად შეაფასეთ აი ეს სამსახურის საქმიანობა. სახელმწიფო შესყიდვების კუთხით დასკვნაში მაგალითად აღნიშნულია, რომ გაუგებარია, თუ რა კრიტერიუმებით უდგინდებოდათ მიმწოდებლებს სხვადასხვა ოდენობის პირგასამტეხლო. რიგ შემთხვევაში ასევე მიმწოდებელს ევალება გამოყენებული მასალების ხარისხის, დამადასტურებელი სერტიფიკატების, შესრულებული სამუშაოებისა და გამოყენებული მასალების ხარისხის, დამადასტურებელი ლაბორატორიული კვლევის წარმოდგენა, თუმცა აღნიშნული დოკუმენტები სახელმწიფო შესყიდვების ერთიან ელექტრონულ სისტემაში წარმოდგენილი არაა. ასევე სხვადასხვა გვარი მიდგომა ანალოგიურ მდგომარეობაში მყოფი სხვადასხვა ვინათ მესაკუთრე და ამხანაგობების მიმართ. მაგალითად, 2018 წელს კონსტანტინე გამსახურდიას ქუჩაზე ნომერ 18-ში ფანჩატურის ღირებულებამ შეადგინა 5422 ლარი 24 კვადრატულ მეტრზე, ხოლო უფრო მცირე ზომის ამხანაგობა სამთასთვის ანალოგიურად მოწყობილი ფანჩატური 17.5 კვადრატულ მეტრზე დაჯდა გაცილებით ძვირი 9682 ლარი. აუდიტის ჯგუფისთვის გაურკვეველია 2018 წელსა და 2019 წელს არსებული ინფლაციის გათვალისწინებითაც კი, რომ გამოიწვია თითქმის ანალოგიურ ობიექტებზე ფასთა ასეთი მკვეთრი სხვაობა, წერია აუდიტის დასკვნაში. ასევე 2017 წელს შეძენილი იქნა 310 ძელსკამი, ღირებულებამ 319,998 ლარი შეადგინა. 55 ძელსკამთან დაკავშირებით გაფორმებულია მიღება ჩაბარების აქტი კონკრეტული ადგილსამყოფელის მითითებით, თუმცა სხვა შემთხვევებში მიმწოდებელსა და შემსყიდვლის წარმომადგენელ საბინაო სამსახურს შორის გაფორმდა მხოლოდ ზოგადი ხასიათის მიღება ჩაბარების აქტი. შესყიდული პროდუქციის ჩაბარების შესახებ, თუმცა კონკრეტულად სადამონტაჟი და შესყიდული ძელსკამები დამატებითი აქტები საბინაო სამსახურს არ შეუდგენია. ყოველივე ზემოთ აღნიშნულის გათვალისწინებით გართულებულია 2017-2019 წლებში შესყიდული ძელსკამების მდგომარეობის შემდგომი მონიტორინგი, წერია აუდიტის დასკვნაში. მაგალითად, მნიშვნელოვანია დასკვნა სკეიტპარკის შესახებ, რომლის მოწყობას ქუთაისში ახალგაზრდები დიდი ხნის განმავლობაში ითხოვდნენ. აუდიტის დასკვნაში ვკითხულობთ, რომ მერიამ საპროექტო დოკუმენტაციის შედგენაზე ტენდერი გამოაცხადა, თუმცა ტენდერი ვერ შედგა. მოგვიანებით მერიას პროექტი შეპესე იბერია ორმა უსასყიდლოდ გადასცა. აღნიშნული პროექტი არ აკმაყოფილებდა ზემოხსენებული არშემდგარი ტენდერით განსაზღვრულ მოთხოვნებს. ვკითხულობთ აუდიტის დასკვნაში. თუ უსასყიდლოდ მიღებული პროექტი, რომელიც გამოირჩეოდა სიმარტივით, მისაღები აღმოჩნდა აუდიტის ობიექტისათვის ქუთაისის მერიისთვის, გაურკვეველია, რატომ გახდა საჭირო სატენდერო პირობებში ისეთი პარამეტრების გათვალისწინება, როგორიცაა ობიექტის ადგილმდებარეობიდან გამომდინარე ყველა ფიზიკო-მექანიკური, გეოლოგიური, ჰიდრავლიკური და მეტეოროლოგიური მახასიათებლები. სამუშაოს თითოეული სახის დეტალის აღწერა.
da ase shemdeg. Aseve utsnobia shepese Iberia 2-s khonda tu ara skate parkis an sva mzgavsi tipis obyektis proektirebis gamotsdileba. Auditis dasqnis mikhelvit meri Sabina Osamsakhurma aseve ver tsarmoadgina stiki dazaralebulta baza monatsemebi, ris saputzvelzets xdeboda shesqidvebi. Aseve dokumentebi, ritats ganisazureboda konkretuli shesqidvis saqjirueba. Shesqiduli masalebis ganatsilebis okmebi, migheba chabarebebi, ritats dasturdeboda visse da ra raodenobit gaitsa shesqiduli masalebi. Es moklet, auditis samsakhuris dasqna ki 17 gverdiania da vrtslat shegidzliat negativis web gverdze negativi gize ixilot.